მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ სილექსა. და მე ვარ საბექსა, იგივე ერთია, ჩვენ ვართ ახალი იუთუბერები, აღარ ვართ რა, ეგეთი ახლა ისე ახალი იუთუბერები, ხო. მეგობრებო, როგორც წინა ეპიზოდში ნახეთ, ძალიან საშიშ მოდს ვთამაშობთ და გვეშინია, რაღაც სახლი ავაშენეთ, რაღაც დებილობა და ძალიან გვშია. ფეჩი გაქვს ბონისი. ო, ახლა ახლებია. კი. და დროს დადგი, დროს, ოახ, საჭმელები დროს ჩავტაროთ. საჭმელები. ცოტა გავანათოთ. ო, აი მე მეშინია. კიდე ერთი ფურნისი გაქვს, კიდე ერთი. არა, დაგვტოვტო. გათენდა როგორც იქნა. ოახ, აღარ გათენდეს, ესე ომის მიყენეს რა ხეობია. აქ რო ოხ! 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 რაღაც წითელი კაცი იყო! რაღაც წითელი კაცი იყო! ოხ! აი! ვერ გამოვდივარ! ვერ გამოვდივარ მეგობრებო! ვერ გამოვდივარ! აღარ მინდა თამაში, აღარ მინდა მეგობრებო! აღარ მინდა თამაში, ეს რა არის? ვიცოლე! გავიქცე სახლიდან ძმა! აუ ვერ გავიქცევი, აუ გარეთაც არიან! აღარ მინდა თამაში. აღარ მინდა, აღარ მინდა, აღარ მინდა. რატო ჩავწერე? ეს მოდი რატო ჩავწერეთ? რატო ვიღებთ ვაფშე ვიდეოს? აუ მაუსზე ამოწევ ჩემი ამას. ხმა არ ისმის. ბიჭო მე ვერ მოძრაობ და ვერაფერს. კამერა დამიბლოკა. ეს რა არის გარეთ ვიღაცამ რაღაცეები დადგა. რა ხდება ბიჭო მიშველე? მაუსს ვერ ვამოძრაობ მე რა ხდება? რატო გაბიჭებია? ვერ ვტეხავ ვერაფერს. ვერაფერს ვერ გა მე თავიდან შემოდი. გასვლა აუ გასვლა არ შეიძლება ძმა ეს რა არის რა დებილო. What? ეს ხე არ იყო? ალტ F4. ეს ხე არ იყო? მაუსი არა არა მე დამერხა. ეს რა არის ვაიმე მეგობრებო? ალტ F4 ქენი დროზე თავიდან შემოდი ეს ვაიმე. არაფრის ხმა არ ისმის. მეგობრებო, თავიდან შემოდი, უცბად დაგიბრუნდებთ უცბად ორივე. ამან ეს იღებს უკვე ვიდეოს და ისე მოხდა რომ ამ მოდმა ჩავშალა ყველაფერი და ესე ვიღებთ, ესე დაწყებით ვიღებთ. დასაწყისი მე მაქვს გადაღებული მეგობრებო ეს რეები იყო მეგობრებო. აი ძალიან შემეშინდა. რაღაც ნაწილი უნდა მოვჭრა, იმიტომ რომ აი ხო რა. რანაირი მოდია ეს რა არის ძმა? აუ ხე გაქვს? ხე ან ქვა ცოტა ხე. ხეც და ქვაც. აჰა, მეტი არა. ფიცარი არის. ის ძვლები შენ გაქვს? კი, რაღაც ხო წითელი. გადაყარე ძმა რა, რა მოგწამო. უნდა წამო, მაგ როგორ შეკაცო. გარეთ რა ხდება ბიჭო ეს რანაირი ის რაღაც ტოტები დგას. რა ხმა? მე დავდივარ. აა. რა ხეები დგას ბიჭო? ჰერობრაინი ხო იყო? იმედი არა. წითელი კაცი იყო ძმა რაღაცა მოთრეული. ძალიან გვეშინა ჩვენც და ხმას ვერ ვიღებთ. დიახ, დიახ. კარები აგერ იყოს. კარები დაქრავთე რა. ან და მე დავქრავთე. აი დავქრავთე. ოახ. სად იყო ძმა კარები? აუ. დავქრავთ, დავქრავთე. აუ რა ბანძი კარებია. ბიჭო არა უშავს ძმა. იმედია ვერ შემოვლენ. გარეთ გავიდეთ? არა. ჩვენ ბანძი ხვნებით ოძამ. ვა! ვაიმე! ვახ, შემეშინდა ჩემო რა არის? ვახ, მეგობრებო. შევხვდი ბიჭო ეს რა არის? მოკალი! მოკალი! მომევა. მოკალი, მოკალი. ხედავთ? ეს რა არის ძმა? ძმა. აი, კაი, აღარ, რა ძმა რა, წეღანაც ესე იყო. რა ხდება, რა ხდება? წითელი კაცი რა, ვიღაც დამდევს ძმა. ვაიმე. ვერ კლავ. მე ხუმ არ გეხის. ვერ კლავ, ვერავის ვერ კლავ. მორჩა, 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 კიდევ კაი. არა, არ მორჩა. მორჩა, მორჩა, ვაიმე რა კაია. ვაიმე ერთმანეთს ხმები არ გვესმოდა ეს რა იყო? ხო. ჩემი კაი. წეღანაც ესე იყო რაღაც დებილობა ეს რა არის? ვინმე კიდე არ მოვიდეს რა გოძილები და რაღაცეები. კადრები ჩილექსას აქვს. კადრები ჩილექსას აქვს წეღან იყო. აუ კიდე გარეთ არ გავიდეთ, ვინმე არ მოვიდეს. კიდე მიწა გახდა. საჭმელი გვაქვს ვაფშე? ცოტა. აგერ კარები ჩავდ გავარწამ. აი ესე. აი ესე. ცოტა გაადიდე ძმა რა პატარა, თორს დაქრაფთე. ის გაქვს? ის რა ქვია? ფუ, რა ქვია იმას? ქვალი. ქვალი გაქვს, ქვალი გაქვს. კი. მომე რა. 30. 500 FPS-ზე ვარ ძმა, წეღან 40-ზე ვიყავ. მომე. ნახშირი თორჩი არ არის? მომე ნახშირი ბიჭო, რა ის თორჩი არ არის, კარგად ხო ხარ? დაყარე. კარებს ავკრატო მაქამდე. დაგიყარე. ცეცხლი დავანათოთ, გაიწი ცეცხლი დავანათოთ, რა ქლად გამეცალე, აი ესე. დაიწვავს. აუ, იცი რა დავკრატოთ? რა? აუ, მუხა უნდა ამას ვერ გავაკეთებთ. ცოტა ეს გავადიდებ, ანუ რა პატარაზე გაქვს გაკეთებული ძმა. ჯობია პატარაზე იყოს, ძმა. ცოტა დიდი გქონდეს, ძალიან პატარაა ეს. დიდი რად გვინდა? რამე მარტო ლოგინი ჩესტებიც დავდგათ, ბიჭო. მოდი დამეხმარე. დავკრატო ჩესტები? ზემოთ გაადიდე ერთით ზემოთ. რაღაც ვახ. ვეღარ. რა ხმა იყო ოწამ? ღმუილი იყო რაღაცის. დიდის მგონი. მესინია ძმა, ეს რა არის? ხო, თქვენ თვითონ მოტა. ვახ, ვინმე გაგინებს. აი, აი! თამაშია? კი. აუ ძმა, გვერდზე გავიხედე სინამდვილეში. არ მოვქონდოთ რა კარები ჯობია. რანაირი კაკუნია ძმა, ძმა. სინამდვილეში გავიხედე გვერდზე. ეს რა იყო? What ეს ვინ კაია, კაია. ის ხო სახლის პატარა სახლი გვაქვს. ეგ ჯობია აქ ვიყოთ. რესპაუნ პოინტი დავდო ორ წამ. შენც და ვახ, რატო დაბნელდა? რატო დაბნელდა? ვახ. რაღაც დიდი მოდის აბა. ძალიან დიდი მოდის. კიდევ ქვემოთ ხო არ კარები ამოქოლო? კი, ამოქოლე. ამოქოლე. აი ესე. ვახია. რა ძალიან დიდია რაღაცა ძმა. მე დავტანე ნივთები. სიდინა მოდის? ანუ ჩვენ ზემოთა მგონი. იმედია არა. ავხედო? არა, არა. რაღაც აქ იყო ყავისფერი ადგილი დიდებასავით. რა აქ რაღაც წითელია რუკაზე. ვახ. ეს რა არის? კაი დავიკიდეთ. აქ ჩაძირული გემია, აქ რაღაც ლავაა მგონი. ავიდე ავხედო და ჩამოვალ ისევ ჩამოვიბე უცბად. არა, არა, არ გიჩემ. კი, ავა. ძალიან ბნელა. კაი, კაი, უნდა ავიდე. მაყურებელს ვანახო რა არის. კარები ხო დახურულია. გავიხედო. ვახ, შემეშინდა. არაფერია. მოდი, მოდი. ხო, კიდევ დავანთო აქ რამე ცეცხლი. ეს ვახ, მოვდივარ, არაფერი აქ, არაფერია, წავიდ ქვემოთ. მოვდივარ. აქ აღარ გვინდა, მაინც არ მიხვდნენ. ხო. ცოტა კიდევ ქვემოთ ჩავიწიოთ. თუ კიდე ერთი ოთახი გავკეთებთ ქვემოთ წამო. ან და არა დაიცვათ. ქვემოთ ოღონდ ნახე, არა, ამას გავკეთოთ ქვემოთ სართული. ამას სახლს. მიხვდი? ეს არის ჩვენ საზდაფი. ორი. მოდი, მოდი გამომათხრელი მე. მოდი. ო, საკმალად ხო. საკმალი ხო გვინდა არა? ეს ძვალი რა არის? გადააგდე ძმა. ჩავდებ ჩესტში. ვახ, რა ხდება? რაღაც ხმაა ძმა. მოდი, მოდი, მოდი. რა? ვინ კვდება? აა. მე ჩამოვხტი. ეს აქ აღარ გვინდა გონი. აუ. აუ, ხელით გამოთხარე რა. ეს ჩვენი რას ხარ? ძველი კი. აი აქ არა, არ შემო აქეთ აქეთ. აი აქ რო ვიყოთ აჯობია? ეს ცოტა მერე გავმათხრევენ ცოტათი. ესე იყოს ვაფშე. რა ესე ეს რა არის? ორ წამ დაიცადე. აუ რა ხმა. ნუ დაგვაუწყე ვიდეოში უმად. აუ ხო. What the hell? რა ხდება? მეგობრებო, რა ხდება? რა ხდება? მეგობრებო, რაღაც სიბრელეში ვარ. ეს რა არის? ვერ გამოდივარ. ვერ გამოდივარ. ვერ გამოდივარ, მეგობრებო. არ შემიძლია გამოსვლა, ეს რა არის? შემოგიშვებთ, აბა ეხავე, აბა ძალიან შავი ეკრანია. სულ შავი ეკრანია. რამენაირ ვიდეოში და კოდი რამენაირად გამოგზავნებთ ხო? კოდის გამოგზავნა არ შემილია. ორ წამ. რა? რა ხდება? მეგობრებო, ორ წამ, მეგობრებო, მეგობრებო. რა ხდება? მეგობრებო, გამოვალ და დავმატებ და ისევ შემოვალ. მეგობრებო, გავგზავნე კოდი და ეს რა ხდება? რაღაც სიბრელეში ვარ. შემოდი დროზე მიშველე. ახლავე, კონტროლ. What? მოდი. რაღაც ხორცი მაქვს. აი მართალი ხორცი მაქვს მგონი. ეს რა ხორცია, ძმა? რა ხდება? რაღაც ძვლებს გვაძლევს თავისით. სლაიმის ხმაა, ძმა. აუ ეს რა? ვაიმე. ვახ! ვერაფერს არ ვხედავ და ვიღაცას კვდები. კლავენ. მეგობრებო, კვდებით. ვიღაცა მირტყავს. What? პიკაზე ვარ. The sound of ჭრი კედელში ვარ. მეგობრებო, კვდები. მეც. მიშველეთ რა ხდება? მეგობრებო, ეს რა არის? მეგობრებო, მოვკვდი რანაირად ხედავ. მეც ვატყავდი ვიღაცას მგონი შენ გისყიდი. შენ გაგტყები. ეს რა არის? მეგობრებო, მივალ ჩემ სადაც მოკვდი დაგიბრუნდებით უცბად. What, სად ვარ ძმა? What? რა ხდება? ყველაფერი მორჩა? ეხა რაღაც სიბრელეში რო ხედავდით, რა იყო ძმა? მოსვლას კი ვერ მოვასწარე და აქ გავჩდი, ეს რა არის? წამო გარეთ. ეს ბლოკებია? წამო, აბა ხეები მოვტეხოთ. ნუ პიკექსს დავქროთ და აბა მოვტეხოთ ის. მოტეხე, პიკექსს დავქროთ და გავტეხო გარეთ. ოკეი. პიანინოს ხმა პროსტა. პიანინო, ჩიტის ხმაც არის, პიანინოსიც რა კაი. მაგრამ არაფერი რო აღარ გვაქვს. ექსპის გარდა. ხორცები გვაქვს ძმა 11 ცალი. მე. იმენა ხორცი? ხო, უმი. მას უმას შევწვათ. მანახე აბა, მანახე. მანახეთ რა ხორცი აქვს აბა მეგობრებო ამას. შევწვათ ეს. შევწვათ ძმა, წამ. ჩადე. რაც არ იწובה. რაღაც ხორცია და არ იწובה. აი, წამ გავიქცეთ. აქედან. სად გაიქცე ძმა, სად არ ვიცი? What the hell? ვახ! დაფრინა. ხდება. What? გამოდი ძმა, ეს რა არის? ეს კიდე არ მუშაობს, რა ხდება? მეგობრებო, ცოტა ხანი გავიდა ეს და შემოვა ისევ. იქამდე მე გავაგზავნებ სხვაგან წავიდეთ ეს რა ხდება? აი რა არის ძმა ეს ადგილი? კოდს გამომიგზავნი? აღარ უნდა კოდი, იგივე სერვერზე შემოდი. და უნდა დაგატელეპორტირებ. რაღაც კარგ ადგილას ვიყავ და რაც გაგვაჩინეს რა. Connect to server. აჰა, შემოდივარ. სად ვარ? სოფელი როგორც იქნა, მოტეხე რა მინდოდა, ყოფილიყავი იქ. გამოტეხე? ხო, ანუ ის ლურჯ ბლოკები გავტეხე და გარეთ გამოვედი. და ქვემოთ გამატელეპორტირა მერე. ვა, ზის მაჩვენებინებს ძალით, რა ხდება? რა? წამო დროზე სოფელში თვითონა. რაღაც ქარის სრიალის ხმა არის. წამო, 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 დაიკიდე, დაიკიდე. აჰა, შო. მოკვდება. ხმა რატო არ აქვს არაფერს? ჩამოვხტი. ნორმალური ცხოვრება არ მგონია ეხლა ეს დაბრუნებულიყო. აი ლოგინები მაინც მოვიპაროთ. აი სოფლელების მიხარია, სოფლელებს რო ხედავ ძმა. მე ცოტა კონტაქტი გვექნება. ხო. საწოლები. მოდით აქ. საწოლი კი არა, ფერმა გავიტანე ყველა ძმა, პურს მაინც გავაკეთე. ა ბიჭო, ე ქესტ რო შევდივარ, ეს კისს ვაკელ და აღარ შვება. რატო? არ ვიცი, ვიდრე უნდა დავამთავროთ. მე ვამთავრებ. უკვე? მიბაგავს, აჰა. What the hell? ჩესტში ვარ მეგობრებო. What? ჩესტში ვარ მეგობრებო. მე არაფერი შემილია. ვიყავ ახლა. მეგობრებო, ჩესტში ვარ. What? წიგნია და ვერ ვიღებ. Escape არ მუშაობს. What the hell? მორჩა. ეს რა არის? რა იყო მე ეგ დამემართლე რა. აუ, კიდე ჩესტში ვარ. What the hell? ბიჭო, რა ბაგი აქვს? ბაგი არა, მოდია თვით. აუ, კიდე ჩესტში ვარ. პური მაქვს რა. როგორც იქნა მორჩა? სად ხარ? ლოგინში მინდა. ეხა მე დამემართლა. ნაცრისფერ რაღაცებს ხარ და დაიძინე, დაიძინე, ლოგინი გაქვს? არ მაქვს. აუ, კიდე! მორჩა მეგობრებო, როგორც იქნა. არ მეგობრებო, ამ ბაგებით. დღესათვის სულ ეს იყო და რაღაც ძალიან ბაგავს და რა არის ეს? იმედია ხვალ გავაგზავნებთ ძალიან ბანძი ვიდეო გამოვიდა წესით. ბანძი ხო. რა სახლი აგვახიეს და რაღაცები ნახვამდის ვაიმე.